გამარჯობა, მე ვარ შოთა გურული და ეს არის გადაცემა Hotshot-ი. მოდი ვნახოთ პირველი ვიდეო. არარა, ყველა ლომვეშაპი ერთნაირია. გოგონი, ვინა თქო ბასეინზე ვარდები არა მოდიანო? ალოვეშაპს მაგრად გაუმართლა, რომ ეს გოგონა ქართველი არ არის. აქედან დადგა რიფებს. სამზარეულოში ნიჟარა არის გამოსაცვლელი და ის ყური რო გადავტიხროთ. კარგად დაუკვირდით ვიდეოს. რაღაცას მაგონებს. ამ ვიდეოს გავრცელებისთანავე ლომეშაპს სამსახური შესთავაზეს. ახლა კი ვნახოთ ვიდეოს სამ მოთმინებით აღსავსე ძაღლზე. White. აი ბატონო ბიძინა, ასე გამოიყურებიან ქართველი მსახიობები თქვენი პენსიის მოლოდინში. Okay. ისე ეს ორი ამხელა ზაღლი რამ გამოაშტერა. ან ალბათ მივხვდი რომ ზეიკიძის სოსი იყო. აი ეს მოიტანა ახალმა მთავრობამ. დამშეული ვართ ხალხი. ორი ლეკონკას სახლში, დამშეულები შემომცქერიან თათებში. დამხენილები არ ჩვენოთ ბატონო ვა. ისე ერთდროულად სამი სოსის ჩადება არ უნდა იყოს ადვილი საქმე. არა თინა. Okay. არა და პირადად ვიცნობ და არ არის ეგეთი ძაღლი. ქართველები ზოგადად პედაგოგიკური ერი ვართ. ჩვენ ასწავლით ერთმანეთს ვებხისყაოსან, სადღეგრძელოებს, ფეხის გაპარსას. Многие женщины тратят уйму денег на то, чтобы сделать эту эпиляцию, но смотрите, насколько мы можем сделать это круто. Для этого нам нужна нога. Мы берём зажигалку, неважно какой фирмы. И лак для волос, я не буду показывать бренд, чтобы это не получилось рекламой. И всего лишь два движения. Первое движение происходит так, второе происходит так. Ну, потруситесь, всё. Пехи с апелляцией შემდეგ თქვენი კანი უხეში ხდება? ხელს რომ ისვამ, ხრ-ხრ, ეგეთი ხმა აქვს? მაშინ გამოიყენეთ თქვენი კონდიციონერი после огня 2014. После огня. Цецхли айнто, эпилляция дай. Ох, ბერტო ჩემო, რა მემართება? ამ ვიდეომ ლექსის დაწერა შთამაგონა. აწი ჩავიცვა მალე ბიკინებს. ჩემი ფეხები ისე სლიკინებს, ეპილაცია არის მაგარი. უკვე აღარ მაქვს ფეხზე ჩანგარ. Первое движение происходит так, второе происходит так. Ну, потрушитесь всё. Сегодня я вам покажу, как правильно удалять зуб. Для этого нам нужен зуб. Берём молоток и одним взмахом. დღეისათვის სულ ეს იყო, აუცილებლად დაგვალაიქეთ და დაგვასაბსკრაიბეთ. აუცილებლად მოიწონეთ ჩვენი Facebook-ის გვერდი, ლინკი აღწერაში არის მითითებული. მე ვარ შოთა გურული, მომავალ შეხვედრამდე.